როგორც ხედავთ, აგრობიზნესის დასაწყებად ნიადაგის შერჩევასა და მართვაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. შესაბამისი ლაბორატორიული ანალიზები ფერმერებს დაახლოებით 300-დან 500 ლარამდე დაუშვება. ამავე დროს უმნიშვნელოვანესია თავად სახელმწიფოს როლი ნიადაგის დაცვის პოლიტიკაში და რა ღონისძიებებია დაგეგმილი ამ მიმართულებით, სწორედ ამ თემაზე სოფლის მეურნეობის სამინისტროში ინტერვიუ ჩავწერთ. გამარჯობა ბატონო გიცო. Imisatvis, რომ სოფლის მეურნეობამ შეასრულოს მასზე დაკისრებული ამოცანა, უზრუნველყოს ქვეყნის ეკონომიკური მდგრადობა და უზრუნველყოს ქვეყანა სასურსათო უსაფრთხოების პროდუქტით, ამისათვის საჭიროა რაციონალურად გამოვიყენოთ ჩვენს ხელთ არსებული რესურსები და მოვახდინოთ მათი სწორი შეფასება. აქედან გამომდინარე, ჩემთვის საინტერესოა, არსებობს თუ არა დღეს ქვეყანაში ნიადაგების მართვის ერთიანი კონცეფცია, რომელიც ჩაშლილი იქნება მუნიციპალიტეტების დონეზე. ამ საკითხების მოგვარება თუ სტრატეგიულად შევხედავთ, რამდენიმე სტრატეგიულ მიმართულებაშია ჩაშლილი და რამდენიმე სტრატეგიულ დოკუმენტშია წარმოდგენილი. საქართველოს გახლავთ გაეროს გაუდაბნოებასთან ბრძოლის კონვენციის მხარე, ჩვენი სამინისტრო მისი წარმომადგენელი, ფაქტურად მასი პოლიტიკის გამტარებელია საქართველოში და ჩვენ კონვენციის ვალდებულებების შესრულებას ვახორციელებთ, კოორდინაციას უწევთ უფრო სწორად ქვეყანაში ამ კონვენციით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებას, რაც ემსახურება პირველ რიგში ნიადაგის დაცვას. გვაქვს ასევე კანონმდებლობა ცალკე ნიადაგის დაცვის და ამ ეტაპზე საქართველოს პარლამენტის აგრარულ და გარემოსდაცვის კომიტეტებთან ერთად ვმუშაობთ კანონის განახლებაზე და ძალიან მალე გვექნება უკვე დღევანდელ პრობლემებზე მორგებული განახლებული კანონმდებლობა თავისი კანონქმედებარი აქტებით სამთავრობო დადგენილებებით. ბატონო გიზო, სოფლის მეურნეობაში საკმაოდ ბევრი ობიექტური გამოწვევა არსებობს. ეროზიების სახით ეს ქარისმიერი იქნება, წყლისმიერი, გაუდაბნოება და ასე შემდეგ. საინტერესოა, რამდენად პასუხობს ნიადაგის დაცვის პოლიტიკა დღეს არსებულ გამოწვევებს. ეს არის ძალიან კომპლექსური თემა, ეხება ბევრ მიმართულებას. წლების მანძილზე არ არსებობდა ქვეყანაში ხარსაფარი ზოლების შესახებ კანონმდებლობა, არ იყო განსაზღვრული კონკრეტული უწყება და სულ ცოტახნის წინ მივიღეთ ახალი კანონი ხარსაფარი მინდორდაცვით ზოლების შესახებ. შეიქმნა მიწის სააგენტო, უფრო გრძელი დასახელებით არის მოკლედ ვიტყვი მიწის სააგენტო, რომლის ფუნქციაშიც შევიდა ხარსაფარი ზოლების მართვის, გაშენების, სტატუსის მინიჭების, აღწერის, ინვენტარიზაციის და სხვა საკითხები. ეს არ არსებობს ზუსტი მონაცემი, რამდენია სასოფლო მიწა, არა სასოფლო საძოვარი სახნავი, ვეკნომით უფრო ძველ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოძველებულ და უკვე არაზუსტ ინფორმაციას. ამიტომ მიწის სააგენტო, რომელიც შეიქმნა, მის ერთ ფუნქციად განისაზღვრა ქვეყანაში მიწების საინფორმაციო სისტემის ჩამოყალიბება. ეს მოგცემს საშუალებას, რომ სრული სურათი გქონდეს ჩვენს ქვეყანაში არსებული მიწის რესურსების შესახებ. გავიგოთ არამხოლოდ ის რა კატეგორიის მიწა და რა დანიშნულების, რა მდგომარეობაში ეს მიწა მუშავდება, არ მუშავდება, რა კულტურები მოდის, ანუ ფაქტურად კულტურათა რუკები შეიძლება შეიქმნას ქვეყანაში, რაც საპროგნოზოდ სოფლის მეურნეობის პოლიტიკის დაგეგმაში ძალიან დაგვეხმარება. გასულ წელს დავასრულეთ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ეს არის საძოვრების მართვის პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც უწყება ჩორისი სხვადასხვა ჩართულ მხარეებს ერთობლივი ძალისხმევით მომზადდა და ახლა მიმდინარე წელს მუშაობთ ახალ კანონზე. ფაქტურად წლის ბოლოს ჩვენ უნდა გქონდეს ეს ჩვენი ამოცანა საძოვრების მართვის კანონის პირველი სამუშაო ვერსია. ძალიან მნიშვნელოვანია საირიგაციო ქსელების განვითარება, ეს პირდაპირ კავშირშია დეგრადაციის შემცირებასთან. 2020-70 წლებში დაიწყება ეს 6-7 წლიანი პროექტი, რომელიც საუბარია დაახლოებით 50,000 ჰექტრის მხოლოდ ამ პროექტების ფარგლებში საირიგაციო ქსელების გამართვაზე. როგორც ხედავთ, ჩვენი პოლიტიკა არის და პრაქტიკული ღონისძიებები კომპლექსური, რომელიც გულისხმობს ქარსაფრებს, საძოვრების მდგრადმართვას, მიწის მდგრადმართვას, მიწების კონსოლიდაციას, სწორ ირიგაციას, სადრენაჟო სისტემების განვითარებას და სასოფლო სამეურნეო მიწების დაბრუნებას მეურნეობაში. საქართველოში საკმაოდ გახშირებულია ფართობების გადაწყვეტა. საინტერესოა, რა ღონისძიებებს ატარებს სახელმწიფო ამ მავნე პრაქტიკის აღმოსაფხვრელად. სასოფლო სამეურნეო სავარგულების გადაწვა გეთანხმებით ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა, რომლის აღმოფხვრაში, აი ამ მავნე პრაქტიკის დამარცხებაში მნიშვნელოვანია როგორც ცენტრალური ხელისუფლების, ასევე ადგილობრივი მუნიციპალიტეტების და ფერმერების როლი. ნიადაგის დაცვის კუთხით ბევრი ვალდებულება არსებობს საქართველოს კანონმდებლობით. ჩვენ გვაქვს როგორც კანონმდებლობით გათვალისწინებული სანქციები, ჯარიმები აგრონარჩენების გადაწვაზე. მნიშვნელოვანია ჩვენ გააზრებულად ვიცავდეთ კანონმდებლობას და არა იმიტომ, რომ გვეშინოდეს სანქციების. სულა ცნობიერების ამაღლების კუთხით რა ღონისძიებებს ატარებს სახელმწიფო? ცნობიერების ამაღლების კუთხით მოგეხსენებათ, ჩვენ სამინისტროს ცალკე არსებობს საჯარო სამართლის იურიდიული პირი გარემოსდაცვითი განათლების და ინფორმაციის ცენტრი, რომელიც სხვათაშორის ძალიან საინტერესო პროექტებს ახორციელებს. განსაკუთრებით მისასალმებელია სკოლებში, ბაღებში მათი აქტიური მონაწილეობა. გვაქვს როგორც მოგეხსენებათ ექსტენსიის სერვისები, ანუ რეგიონული სამსახურები, რომლებიც მუშაობენ უშუალოდ სხვადასხვა სოფლის და მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან. ჩვენი ამოცანა ყავდეს ქვეყანაში
ძლიერი ფერმერი, ფერმერი რომელსაც სწორად აქვს გააზრებული თავის მეურნეობა, თავის საქმიანობა, დაწყებული თქვათ ნიადაგის ანალიზიდან, დასრულებული ბაზარში გატანილი პროდუქციით. ერთობლივად სახელმწიფო და კერძო მესაკუთრის ერთობლივი საქმიანობით მიმაჩნია, რომ ჩვენს ქვეყანაში არსებობს სერიოზული პოტენციალი, რომ სოფლის მეურნეობა გადაიქცეს ქვეყნის ეკონომიკაში სერიოზული წვლილის შემტან სექტორად. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიზო, საინტერესო საუბრისათვის.